მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო. დღეს გადაცემის ფორმატში, საავტორო გადაცემის სახით, ჩვენ დიალოგის რეჟიმში გავაგრძელებთ ჩვენს მსჯელობას და დღეს ამ ფორმატში დავპატიჟეთ ბატონი არმაზ ახვლედიანი, თბილისის პოლიტიკური სწავლების სკოლის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი, ასევე პოლიტიკოსი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება გააჩნია პოლიტიკურ ველზე და ძალიან დიდი მადლობა ბატონო არმაზ, რომ დრო მონახეთ და მობრძანდით. ვფიქრობ, თქვენთან ერთად გაანალიზება ჩვენს ქვეყანაში შექმნილი ვითარების უაღრესად საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება. დიდი მადლობა თქვენ. ბატონო არმაზ, ქვეყანაში გვაქვს მრავალთვიანი უკვე ღრმა პოლიტიკური კრიზისი ამ არჩევნების შედეგად, რომელიც გაიმართა, რომელსაც პრინციპში ისევე როგორც შიდა პოლიტიკური ნაწილი გააჩნია, ასევე მნიშვნელოვანი საგარეო პოლიტიკური მიმართულება. პირველად ალბათ დამოუკიდებლობიდან ჩვენ საერთაშორისო იზოლაციაში ვიმყოფებით და არალეგიტიმური, არააღიარებული ხელისუფლების პირობებში ვართ. თუმცა თქვენ გაცილებით უფრო კარგად შეძლებთ ახლა გაანალიზოთ მთელი ჩვენი დამოუკიდებლობის პერიოდში და ეს მთელი გზა რაც გავიარეთ, დღევანდელი რეალობით ჩვენ სად ვართ? დიდი მადლობა. სხვათა შორის გუშინ ერთმა ჩემმა ძალიან ახლობელმა და კარგმა ჟურნალისტმა ბათუმელმა გამიზიარა 12 წლის წინ გადაღებული ფოტო. ეს ამბავი მაშინ ხდებოდა ბათუმში, აჭარის მთავრობის შენობის წინაა გადაღებული ფოტო. მე მაშინ ქართული ოცნების ხელმძღვანელი ვარ და ვკითხე ამ ჩემს ახლობელს, ვინც ფოტო გამიზიარა, რა მომენტია თუ გახსოვს მეთქი. და ასეთი პასუხი მომცა, ეს ის მომენტია, როდესაც ეს ის დროა, როდესაც ივანიშვილი ცდილობს, რომ დაალაგოს აჭარაში შექმნილი მორიგი პრობლემა, შიდა დაპირისპირება ორ დაჯგუფებას შორისო. რა თქმა უნდა, მეც კარგად მახსოვდა ეს ამბავი, იმიტომ რომ სწორედ ამ მანდატით ვიყავი იქ ჩასული. ახლა თქვენს კითხვაზე საპასუხოდ, იმიტომ გამახსენდა ეს ამბავი, რომ მინდა გითხრათ. კვანძი ჩვენი პრობლემის, საქართველოში დღეს შექმნილი წარმოუდგენელი კრიზისის და სხვათა შორის უნდა ისიც თქვა, რომ კრიზისი კიდევ ძალიან რბილად ნათქვამია ამაზე, რაც ახლა ჩვენ გვჭირს. ჩვენ ვართ შესული ჩიხში. ახლა კითხვა ამ ჩიხიდან გამოსვლა არის თუ არა შესაძლებელი. მოკლედ, სწორედ ამ კონტექსტში გამახსენდა ეს 12 წლის წინანდელი ამბავი და გამახსენდა იმიტომ, რომ მაშინ არ ვიცი რა შთაგონებით, არ ვიცი რა იყო ასეთი ჩემი ასეთი აკვიატება ვიტყოდი, მაგრამ დაჟინებით მოვითხოვდი პირველი დღიდან, როგორც კი მე დავიწყე მუშაობა ივანიშვილის მიწვევით პარტია ქართული ოცნების ხელმძღვანელად, მოვითხოვდი, მოვუწოდებდი მას, რომ დაწყებულიყო შიდა პარტიული რეფორმირება, დემოკრატიული პროცესი ქართულ ოცნებაში. მე ვეუბნებოდი მას და ვეუბნებოდი სხვებს, რომ ამის გარეშე გარდაუვალი იყო ჩიხი. სხვათა შორის ბატონო გიორგი, მიაქცევდით ყურადღებას, რომ სულ ახლახან შეიძლება ითქვას, რომ გუშინ წინ კანადაში ერთმა მნიშვნელოვანმა ტრადიციულმა იქაურმა პოლიტიკურმა პარტიამ ტრუდოს შემცვლელი დაასახელა და ის იქნება პრემიერ-მინისტრი. ახლა ეს რატომ გითხარით? იმიტომ რომ სწორედ ამას ვითხოვდი მეც 12 წლის წინ ივანიშვილისგან. მიმაჩნდა და მიმაჩნია, რომ უნდა არსებობდეს შიდა პარტიული დემოკრატია. ამის გარეშე შეუძლებელია, რომ საერთო დემოკრატიული ფონი ქვეყანაში არათუ გაჯანსახდეს, არამედ საერთოდ რამე ნორმალურს დაემსგავსოს და თუ ეს არ ხდება, მაშინ ის შედის სწორედ ჩიხში. ჩემი ამოცანა იყო, რომ მაშინ ახალფეხადგმული მართველი ძალა თანდათან ჩამოყალიბებულიყო დემოკრატიულ მართველ ძალად. ეს ერთი მხრივ ხელშეუწყობდა იმას, რომ მართველობა იქნებოდა ჯანსაღი
დემოკრატიულ საწყისზე სამართლიანი და მეორე მხრივ ამაში აბსოლუტურად ვიყავი დარწმუნებული, რომ ეს ხელს შეუწყობდა აგრეთვე იმას, რომ საერთო პოლიტიკური პროცესი გაჯანსაღებულიყო. ბატონო არმას, თქვენ გეკავათ უმაღლესი პრაქტიკულად პოზიცია პარტია ქართულ ოცნებაში და ამავდროულად პირველი აღმოჩნდით, ვინც დატოვა ქართული ოცნება. მაგის მერე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, თქვენ არც ერთ პარტიაში აღარ ყოფილხართ და პრაქტიკულად ბოლო პარტიული ასოციაცია სწორედ ქართულ ოცნებასთან ჰქონდათ. თქვენ წინააღმდეგ გამოხვედით ამ სისტემის, რადგანაც როგორც ხვდები და როგორც გითქვამთ არაერთხელ, აი ეს რასაც ახლა ბრძანეთ, ამას ვერ აღწევდით, ანუ ვერ მიაღწიეთ და ივანიშვილმა არ დააკმაყოფილა, ასე ვთქვათ, ეს მიდგომა. თუმცა ხედავდით თუ არა თქვენ, რომ აი აქამდე შეიძლება მოსულიყავი ჩვენ, ანუ საერთაშორისო იზოლაციამდე. აქვს თუ არა ამას კიდევ უფრო მძიმე გაგრძელება, რაშიც ახლა ვიმყოფებით. დიახ, საქმე ისაა, რომ არავით არის განსაკუთრებული პროგნოზი, დიდი და განსაკუთრებული პოლიტოლოგიური ან სხვა ტიპის ცოდნა არ არის საჭირო იმისათვის, რომ თქვა, რა შეიძლება მოყვეს ასეთ სტაგნაციას პოლიტიკურ სივრცეში. პროცესს, რომელიც კი არ ცდილობს, რომ წავიდეს და სხვაც წაიყვანოს გაჯანსაღებისკენ, სისწორისკენ, არამედ შედის ჩიხში და ჩიხშივე შეყავს მთელი ქვეყანა. სამწუხაროდ, საუბედუროდ, უფრო სწორად ასე უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ურბილესი შეფასება და სიტყვაა საუბედუროდ, მოხდა ისე, რომ ოცნება აღმოჩნდა გამოუვალ ჩიხში და ამ ჩიხში აღმოჩნდა მასთან ერთად მისივე მეცადინეობით, მისივე ხრიკებით შესული მთელი ქვეყანა და მთელი პოლიტიკური პროცესიც. შეიძლებოდა თუ არა მაშინ ამის პროგნოზირება. მე გეტყვით გულწრფელად, რომ როცა ვამბობდი, ვამტკიცებდი, ვუხსნიდი, ყველა ძალით, ყველა საშუალებით, შვიდად, კაცრად, ბევრი რამ არის მოსაყოლი და გასახსენებელი, მაგრამ ეს ალბათ არ არის ახლა ამ გადაცემის ფორმატი, თუმცა კი მე ნამდვილად ზუსტად ვიცი, აი თუ ვინმე მიცის, რა უნიკალური შანსი აქვს გაშვებული საქართველოს ხელიდან ამ ვირეშმაკობის გამო, რომელიც ჩაიდინა მაშინდელმა ჯგუფმა პოლიტიკოსებისა ქართულ ოცნებაში ივანიშვილის ხელმძღვანელობით. თუმცა კი ის მე მარწმუნებდა, რომ ჩემს შეთავაზებას აუცილებლად გაითვალისწინებდა, ეს იყო პირველი 2 თვე მხოლოდ 2013 წლის მაისი, ივნისი, მერე გახსოვთ ალბათ თქვენ, ან ახსოვს მაყურებელს და მსმენელს, რომ დაიწყო მარგველაშვილის საპრეზიდენტო კამპანია, აქაც გარკვეული იმედი მქონდა, რომ იქნებ ამ კამპანიის ფარგლებში მოხერხებულიყო პარტიის ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციების გაჯანსაღება, მისი გათავისუფლება, კლანური, მედროვე, აზრის მქონე ბიუროკრატებისგან, ადამიანებისგან, რომლებიც მიეტმასნენ პარტიას, როგორც ეს ხდება ყოველთვის, აქ არაფერი ახალი და განსაკუთრებული ხომ არ მომხდარა. ჩვენ ალბათ ვერ გავიხსენებთ საქართველოს უახლეს ისტორიაში ვერც ერთ მმართველ ძალას, რომელსაც არ მიეტმასნებოდნენ ხოლმე, რომელსაც არ გამოიყენებდნენ ხოლმე ქოლგად საკუთარი უკეთური საქმეების საკეთებლად ერთი მხრივ და მეორე მხრივ იმისთვის, რომ მერე გადარჩენილიყვნენ მართლმსაჯულებას. საუბედუროდ ივანიშვილმა ვერ შეძლო დაპირების მიუხედავად და ეს დაპირება მან გასცა საჯაროდ, როცა მოდიოდა ხელისუფლებაში, უთხრა მთელ ქართველ ხალხს, მაგრამ უთხრა აგრეთვე მთელ სამყაროს, რომ ის მოდიოდა სწორედ იმიტომ, რომ გაეთვალისწინებინა წარსულის ტრაგიკული შეცდომები და საქართველო დაეყინებინა სამართლებრივი სახელმწიფო ჩამოყალიბების ერთად-ერთ უალტერნატივოდ სწორ გზაზე. მივიღეთ რა? მივიღეთ ის, რომ
დღეს ჩვენ ვართ, შემიძლია ვთქვა, გარკვეული თვალსაზრისით გამოუვალ ჩიხში. გარკვეული თვალსაზრისით ვამბობ იმიტომ, რომ ჯერ კიდევ არსებობს მცირე, ვიტყოდი უმცირესი შანსი, უკიდურესად მცირე დროში, რომ ეს ვითარება გამოსწორდეს. თუ ეს შანსი ჩვენ ხელიდან გავუშვით, მაშინ რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი ხნით, წლებით გადაიდება საქართველოს ნორმალური განვითარების ყოველგვარი პერსპექტივა და მე იმიტომ დავიწყე საუბარი 12 წლის წინანდელი ამბის და ამბების გახსენებით, რომ მაშინ ეს იყო შესაძლებელი. ეს იყო შესაძლებელი 2013 წლის ბოლომდე, ვიდრე არ აირჩია ივანიშვილმა განსაზღვრულად მკაფიოდ გზა ავტორიტარიზმისკენ. და აქ არის მიზეზშედეგობრივი კავშირი. საქმე ისაა, რომ შესაძლოა მას ასე ღრმად ჩაფიქრებული, რომ მანდამაინც ავტორიტარიზმის წუმპეში აღმოჩენილიყო საქართველო, არც ქონია, უფრო მეც გეტყვით. მე დარწმუნებული ვარ, რომ მას ძალიანაც სურდა, რომ მისი სახელი საქართველოს თანამედროვე ისტორიაში შესულიყო ოქროს ასოებით, როგორც გამარჯვებულის, გამათავისუფლებელი ლიდერის, ადამიანისა, რომელმაც საქართველო დააყენა ნორმალური დემოკრატიული განვითარების რელსებზე. შესაძლოა მას ფიქრში ეს ქონოდა, მაგრამ ეს ვერაფრით ვერ მოდიოდა თანხმედრაში იმ განზრახვასთან, რაც ქონდა მის უახლოეს გარემოცვას და რასაც საბოლოო ჯამში ის სრულად დაეთანხმა და გაემიჯნა იმ მოსაზრებებს, მათ შორის ჩემს მოსაზრებებს და არგუმენტებს ნორმალური დემოკრატიული გარდაქმნების სასარგებლოდ და აირჩიეს გზა, რომელსაც მიყავხარ შენ გინდა თუ არა ჩიხისკენ, ავტორიტარიზმისკენ. როდესაც შენ არაპირებ რომ დათმო ძალაუფლება არაფრის ფასად, როდესაც აკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ იყო შეინარჩუნო შენი ძალაუფლება და შესაბამისად კლანის მიერ მოპარული, ნაქურდალი, კორუფციის გზით მიღებული შეინარჩუნო და გაამრავლო, რა თქმა უნდა, ეს იწვევს ერთადერთი რამის ფორმირებას. ეს არის ავტორიტარიზმი, რომელიც და შეგვიძლია უკვე მოვიდეთ დღევანდელობასთან, რომელიც არც კი ჩერდება, არც კი გაძლევს ამოსუნთქვის საშუალებას, არამედ ფაქტობრივად გეუბნება, გემუქრება იმით, რომ ეს ავტორიტარიზმი მხოლოდ დასაწყისია და წინ წარმოუდგენლად უფრო მძიმე და საშიში ფორმა გველის მმართველობისა, ვინც პოლიტოლოგია იცის და ვინც არ იცის, ისიც მიხვდება რას გულისხმობ და საუბედუროდ საქართველოში დღეს ეს ნიშნები გამოიკვეთა, როდესაც შეგვიძლია ვისაუბროთ ტოტალიტარიზმის ნიშნებზე, სხვა აბა რა არის ის, რასაც დღევანდელი ვაი პარლამენტი საქართველოს ერთპარტიული, შავ-ბნელი წესით არჩეული საქართველოს ეს სამარცხვინო პარლამენტის ჩადის, ყოველ ჯერზე, ყოველ შეკრებაზე, თვალსაც კი ვეღარ მიადევნებ უკვე, იმ სისწრაფით, ისეთი ტემპით ხდება, სრულიად რეპრესიული, კონსტიტუციასთან სრულად შეუსაბამობაში მყოფი, საერთაშორისო კონვენციებთან, რომელსაც ჩვენ მიუერთდით თავის დროზე, სრულად შეუსაბამობაში მყოფი და რაც მთავარია, ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის ნებასთან სრულად შეუსაბამობაში მყოფი კანონმდებლობის მიღება დამკვრელური, სტახანოური წესით სიჩქარეში, მხოლოდ იმიტომ, რომ ყველა და ყველაფერი დაექვემდებაროს ერთ პოლიტიკურ და ახლა უკვე შეგვიძლია ვთქვათ, კრიმინალურ პოლიციურ რეჟიმს, ცენტრს. ესეთი არის დღევანდელი მოცემულობა და აქ მოვედით სწორედ 2013-ში და 2012-ში ვერ გათვალისწინებული დიდი შეცდომებით წარსულისა და უფრო ზუსტად რომ გითხრათ, გათვალისწინება მათი მოხდა მხოლოდ იმ კუთხით, ახლა ეს ცხადზე ცხადად ჩანს, ბატონო გიორგი, რომ გაითვალისწინა ივანიშვილმა და მისმა დაჯგუფებამ და თავარი დასკვნა ის გააკეთა, რომ
თუ კი გინდა რომ მართო და მართო, თუ კი გინდა რომ შეინარჩუნო შენი დრომოჭმული, კორუმპირებული პოლიციური რეჟიმი, მაშინ გაკვეთილი წარსულისა ისაა, რომ გაცილებით უფრო რეპრესიული უნდა იყო, გაცილებით უფრო დაუნდობელი უნდა იყო ოპონენტების მიმართ და არ დატოვა არანაირი განსხვავებული აზრი, ყველაფერი ჩაახშო. აი ეს გზა აირჩია ივანიშვილმა. ამიტომაც ვართ ახლა ამ გაუსაძლის ჩვენი ქვეყნისთვის სრულიად შეუფერებელ და ჩვენი ხალხის ზრახვებთან, ინტერესებთან, მისწრაფებებთან სრულ, როგორც უკვე გითხარით, შეუსაბამობაში მყოფ ანტიეროვნულ ძალასთან გვაქვს საქმე და მისი მეშვეობით, მისი ვირეშმაკობით გავემეორებდი ვართ ამ შავ დღეში. ბატონო არმას, თუ გადავხედავთ ჩვენი ქვეყნის ისტორიას, ბოლო საუკუნეებს მაგალითად ძალიან რთულ ვითარებაში ვიმყოფებოდით, ხო? პირდაპირ რუსული ოკუპაციის ქვეშ. მაგრამ თუ გადავხედავთ 1000 წლეულებს, ასევე ჩვენი ქვეყნის ბედი ისტორიის პრაქტიკულად ყველა ეტაპზე ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ და მათ შორის შიდა რეალობას ხდებოდა. პრაქტიკულად 35 წელია, რაც გვაქვს შანსი, რომ ნორმალურობაში შევიდეთ, რასაც თქვენ ხშირად ამბობთ, სწორედ ნორმალურობას, ნორმალურ სახელმწიფოდ ჩამოვყალიბდეთ, დღევანდელი გაგებით დემოკრატიულ და საერთაშორისო საზოგადოებაში ვიყოთ ინტეგრირებული. ამის შანსი ისტორიული პრიზმიდან ძალიან მოკლე პერიოდია, რაც მოგვეცა, 35 წელი, ამ კუთხით ჩვენივე ქვეყნის ისტორიასთან შედარებით ძალიან მცირე პერიოდია. მაგრამ 35 წელია გარკვეულწილად ჩაკეტილ წრეზე თქვენი ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, ფორმულირებაა ჩვენი შექმნილი ვითარების, ხო, ჩაკეტილი წრე. ჩაკეტილ წრეზე გეგონება ვტრიალებთ იმ კუთხით, რომ ყოველ ჯერზე, როცა ახალი ხელისუფლება მოყვავს საზოგადოებას ძალაუფლებაში, იმედი გვაქვს, რომ იქნება წინაზე უკეთესი, რაც არის ალბათ ბუნებრივი განზრახვა ადამიანის. და დღეს აღმოჩნდით იმ რეალობაში, რომ არათუ წინა და მანამდე არსებულ ხელისუფლებებზე უკეთესი, არამედ თქვენ ძალიან საინტერესოდ აღნიშნეთ, ვერც ვადევნებთ თვალყურს, ვერც ვასწრებთ გაანალიზებას, იმდენად მივდივართ უკან და ისეთი რეგრესი ხდება. რა მდგომარეობაში ვართ ახლა, საერთოდ თქვენ შეაფასეთ, რომ ჩიხია, რომიდან შანსი გამოსვლის ძალიან მცირეა. როგორი არის ეს გამოსვლის შანსი? რა არსებობს, რა შანსი გვაქვს ჩვენ როგორც საზოგადოებას, რომ არ დავუშვათ ეს კატასტროფა, რადგანაც თუ დავკარგეთ ახლა ეს შანსი, როდესღა გვექნება შესაძლებლობა ნორმალურ სახელმწიფოდ შევდგეთ? დიახ, სწორედ ასეა. საქმე ისაა, რომ ყველაზე უფრო დიდი მზაკრობა სწორედ ის გახლავთ, როდესაც შენ პოლიტიკური ძალა, მართველი ძალა ეროვნულ ლოზუნგებს ამოფარებული, სამართლიანობის ლოზუნგს ამოფარებული ყველაზე ანტიეროვნულ და უსამართლო საქმეებს ჩადი. უნდა ვთქვათ ისიც და მე მაქვს ამის თქმის უფლებაც, გამოცდილებაც, ამას არ დაგიმალავთ, რომ თავიდან იმ 2012 წლიდან დაწყებული პირველი წლების განმავლობაში მრავალთათვის აბსოლუტურად შეუმჩნეველი იყო, რასაც აკეთებდა ქართული ოცნება. ის ამას აკეთებდა ისე მიდიოდა სახელმწიფოებრიობის, სამართლიანობის, ნორმალურობის პერსპექტივის მოგუდვა, რომ ეს ვიმეორებ შესამჩნევი მან და მაინც დაუკვირვებელი თვალისთვის არ იყო. და არ იყო შესამჩნევი არც მაშინდელი კრიტიკოსებისთვის, ასე ვიტყოდი. თქვენ წარმოიდგინეთ, მე მართველ ძალაში მყოფი იმ რამდენიმე თვის განმავლობაში და არა უბრალოდ მყოფი, არამედ მისი ხელმძღვანელი, როცა ვუზიარებდი ხოლმე ცალკეულ მაშინდელ ჩემი აზრით დამოუკიდებელ ექსპერტებს, ან ოპოზიციის წარმომადგენლებს, ან კრიტიკულად განწყობილ საღად მოაზროვნე საზოგადოების წარმომადგენლებს, უიშვიათესი გამონაკლისის გარდა ვხედავდი, რომ ამას ისინი ასე ვერ აღიქვამდნენ და მიიჩნევდნენ
რომ არაფერი ისეთი სახიფათო არ ხდებოდა, რომ ეს მხოლოდ გარკვეული მცირე რაღაცა პრობლემები და გადახვევებია, რასაც არ შეიძლება მოყვეს ის კატასტროფა, რაზეც მე უკვე მაშინ ვსაუბრობდი. ახლა ამას იმიტომაც გეუბნებით, ბატონო გიორგი, რომ მინდა შევადარო დღევანდელ ვითარებას. ჩვენ რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ წარსულზე, ამ მართლაც ისტორიული კონტექსტით, ეპოქალური კონტექსტით გამოუყენებელ შესაძლებლობაზე საქართველოსთვის, თორემ დღეს ჩვენ 2025-ის გაზაფხულზე ვიქნებოდით, მე შემიძლია გითხრათ ეს პასუხისმგებლობით, გულწრფელად, სულ სხვა საქართველოში. დღეს ჩვენ ვიქნებოდით სულ სხვა ეკონომიკით, სულ სხვა სოციალური პირობებით საზოგადოებისთვის, რაც უმთავრესია, სულ სხვა სამართლიანობის ხარისხით და სულ სხვა ინტეგრაციით და სუვერენიტეტით, ახლა რომ ესენი საუბრობენ ევროპაში და მთელ მსოფლიოში. სულ სხვა უსაფრთხოების სისტემით და ასე შემდეგ და სულ სხვა, რაც მთავარია მოქალაქეებს შორის, ადამიანებს შორის ურთიერთგაგებით, პატივისცემით და არა ამ გახლეჩილობით, დაპირისპირებით, ანტაგონიზმით, მიუღებლობით, კულტურობით და გაუნათლებლობით. აი ეს შანსი გვაქვს გაშვებული და მე იმიტომაც ვსაუბრობ ახლა ამაზე, რომ ჩვენ თუ ვსურს, რომ ის უმცირესი შანსი, რაც დღეს დაგვჭა, რომ ამ ჩიხიდან როგორმე გამოვიყვანოთ ქვეყანა და დავდგეთ იმ გზაზე განვითარებისა, ნორმალური განვითარების გზაზე, რომელიც ჩემი ღრმა რწმენით არის უალტერნატივო. სამართლებრივი სახელმწიფო საქართველოსთვის არის უალტერნატივო. ამას ალტერნატივა არ გააჩნია. მნიშვნელობა არ აქვს ვინ რა სოფხედველობისაა, ვის უფრო მემარცხენეობა აინტერესებს და ვის მემარჯვენეობა და ასე შემდეგ. ეს სპექტრი შეიძლება იყოს ძალიან დიდი, ისე როგორც არის ნორმალურ ვითარებაში სხვაგან. მაგრამ ის რომ ჩვენ უნდა ცხოვრობდეთ სამართლის უზენაესობის პირობებში, აქ თუ ვინმე შემედავება და როგორც ჩანს, ამაზე მოდავეები კი არა და ამის აბსოლუტურად მოწინააღმდეგები არიან დღეს ქართული ოცნების ხელმძღვანელობაში, იმიტომ რომ მათი რიტორიკაც კი ქმედებებზე აღარ ვამბობ. ქმედებები ხომ ყველასთვის ცხადზე ცხადია, რა ანტიეროვნული და ანტიდემოკრატიულია, მაგრამ რიტორიკაც კი უკვე გახდა პირდაპირ ვიტყვი უსამართლო თავიდან ბოლომდე ანტიდემოკრატიული და თქვენ წარმოიდგინეთ, მე ვიტყვი ამას ასევე ანტიეროვნული. ანტიეროვნულობა, აბა სხვა რა არის და ახლა თქვენს კითხვასაც ვუპასუხებ, ამ ერთიც უნდა გითხრათ, აი სხვა ყველაფერს რომ თავი გავანებოთ, აი სულ ყველაფერს, ერთი რამ რომ ვთქვათ მხოლოდ. ანტიეროვნულობა კი არ არის, ზე ანტიეროვნულობაა, როდესაც საქართველოს ამ გაუსაძლისობის გამო, ამ უპერსპექტივობის გამო ტოვებენ ადამიანები და მათ შორის ყველაზე მეტი არის თქვენი თაობის, გიორგი. ეს ტრაგედია, ამაზე პასუხს აგებს ივანიშვილი. და მთელი მისი დაჯგუფება. აი ყველაფერი რომ შერჩეთ. განადგურებული ბათუმი, განადგურებული თბილისი, განადგურებული საუკეთესო სივრცეები საქართველოში, როგორიცაა ბაკურიანი, ბახმარო და სხვა მრავალი. ეს როგორ შეიძლება ვინმე შერჩეს, ეს ღორობა, ეს სიწუწკე, ეს კორუფცია. მაგრამ თეორიულად ვამბობ, აი ეს ვერ შერჩება. იმიტომ რომ ეს არის დანგრეული ოჯახები, გაუბედურებული ოჯახები. აი უპერსპექტივობაზე საშინელი ბატონო გიორგი არაფერი არ არის, არაფერი. ყველაფერს შეიძლება ასე თუ ისე უშველო, უწამლო, მაგრამ ეს უპერსპექტივობა, რაც ასე დაგვისადგურდა დღეს, რაც აიძულებს ყველას, ვისაც კი შანსი მიეცემა, რომ დატოვოს ქვეყანა. ეს არის წარმოუდგენელი რამ, მართლაც უდიდესი ტრაგედია და დაუბრუნდეთ კვლავ აი იმ შანსს, ჩემი აზრით, ერთადერთ მცირე შანსს, თანაც უმცირეს, უმოკლეს დროში. ეს დრო იმდენად მცირეა, რომ მიწევს ამის გამეორება, მეშინია კიდეც თქმა,
რა დრო დაგვრჩა ჩვენ ამ ჩიხიდან გამოსასვლელად. ანუ ამ დროში ან გამოვდივართ, ან ეს ჩიხი გრჩება, ან ამ ჩიხში ვრჩებით უпростоრად მომდევნო 5-10 მინიმუმ წლის განმავლობაში. შესაბამისი შედეგებით საქართველოს ეკონომიკისთვის, სოციალური სფეროსთვის, გადინებისთვის, დემოგრაფიისთვის, ეროვნული თვითშეგნებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უსაფრთხოებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი რა არის ეს შანსი? ეს შანსი ჩემი დაკვირვებით კვლავად ჯერ კიდევ ისაა, რომ საქართველოში მოხდეს სრულიად ახალი ტიპის ჯერ რომ არ ყოფილა აი ესეთი პოლიტიკური სივრცეების ფორმირება. მე აქ ვგულისხმობ ისეთი ადამიანების გაერთიანებას პირველ რიგში, ვინც მზადაა, რომ გარკვეული თვალსაზრისით სხვისთვის ერთი შეხედვით ჩანდეს, გამოიყურებდეს როგორც თავზე ხელაღებული. და ეს თავზე ხელაღებულობა სინამდვილეში მხოლოდ ისაა ჩემს წარმოდგენაში და მხოლოდ ის, რომ ზურგი აქციო ამ მანკიერ, ავადმყოფურ, არანორმალურ სისტემას, რომელიც შეიქმნა საქართველოში 10 წლეულების განმავლობაში და რომელიც ასე ჩააბეტონა ივანიშვილმა, რომელიც ლამის ტრადიციად გაგვიხადოს, რამის ნორმად გვიქციოს. აი ამას უნდა გავემიჯნოთ და ამას გაემიჯნება მხოლოდ მაშინ საქართველო, თუ კი ის შეძლებს, რომ მისი დღეს ყველაზე უფრო კრიტიკულად საღად მოაზროვნე მოქალაქეების მეშვეობით შექმნას დაპირისპირების ერთი მხრივ და მეორე მხრივ სწორი განვითარების ცენტრები, სივრცეები. მე ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, ახალ პოლიტიკურ სივრცეებს, რომლებსაც შეეძლებათ ნდობის მოპოვებით საზოგადოებაში, რისი დღეს კატასტროფული დეფიციტია, მოდით პირდაპირ ვთქვათ, და აქ გულისხმობ ცხადია ოპოზიციას, შეძლოს ამ ნდობის აღდგენა ერთი მხრივ, მეორე მხრივ სწორედ მოქალაქეების ჩართულობით. და უნდა დავივიწყოთ ჩვენ, რომ 5, 10, 15, 20 პოლიტიკოსი მიიღებს გადაწყვეტილებებს. აი, იმიტომ ვართ შავ უბედურ დღეში, რომ ყველა ჯერზე, ყველა მმართველობამ გამორიცხა მოქალაქეთა მონაწილეობა მმართველობაში. სრულად დაივიწყა, დაიბინდა გონება, რომ ეს არის კონსტიტუციის მიხედვით ხალხია წყარო მმართველობისა. ხომ ასეა? არა? ერთი სიტყვით, მე მტკიცედ მწამს, რომ ეს ჯერ კიდევ შესაძლებელია. რატომ ჯერ კიდევ? იმიტომ რომ ივანიშვილი სწორედ იმ დამკვრელური ტემპით, ამ აღვირახსნილი უკანონობის გარემოში, რომელიც თავად შექმნა, ამ წარმოუდგენელი აღვირახსნილი კანონშემოქმედების პირობებში, რასაც დღეს ჩადის მისი ჯიბის პარლამენტი, მოახერხებს იმას, რომ უახლოეს თვეებში ყველა გზა გადაუკეტოს ასეთი სივრცეების შექმნას. თუ ის დროულად არ შეიქმნა და დროულად არ მოახერხა საზოგადოების დიდი ჩართულობით და მხარდაჭერით და ყველა პარტნიორის მხარდაჭერით უცხოეთში, ვისთვისაც საქართველოს ნორმალურობას ასევე ალტერნატივა არ გააჩნია, რომ დაიწყოს ერთი მხრივ დემონტაჟი ამ მახინჯი პოლიციური რეჟიმისა და მეორე მხრივ კიცე ნაბიჯებით, გაბედული ნაბიჯებით სვლა საქართველოს ნორმალურ რელსებზე დასაყენებლად და ეს არის უპირველესად ხალხის მოთხოვნების გათვალისწინება, სამართლიანობა, სოციალური სამართლიანობა, რაც მიიღწევა მხოლოდ და მხოლოდ სამართლის უზენაესობის პირობებში. როდესაც სასამართლო არ არის ჯიბის, პროკურატურა არ არის ჯიბის, როცა მთავრობა არის სრულად ანგარიშვალდებული ხალხთან, როცა იცის ხელისუფლებამ ნებისმიერმა, რომ ის მოსულია განსაზღვრული ვადით, როგორც დონალდ ტრამპი, როგორც ნებისმიერი სხვა დასავლელი ხელმძღვანელი, როგორც ჩვენს რეგიონშიც აქ-იქ ჯერ კიდევ ხელმძღვანელები, რომლებიც მოდიან განსაზღვრული ვადით და არა ისე რომ მოხვიდე და იყო უვადოდ
აი ეს არის ჩვენი უბედურება და ამის გარღვევა, ანუ როგორც თქვენ მე შემახსენეთ, ის ჩემი 2016 წლის საარჩევნო სლოგანი მთავარი, გავარღვიოთ ჩაკეტილი წრე, აი წრის ამ უბედური, მანკიერი წრის გარღვევა შეუძლია დღეს ხალხის მანდატით, პასუხისმგებლიანი, შეგნებული, ნამდვილად ეროვნულად მაფიქრალი და დემოკრატიულად მოაზროვნე საზოგადოების, ანუ მოქალაქეების მანდატით იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც შეძლებენ დობის მოპოვებას და ამ დობის რაც თავარია გამართლებას. ეს ჯერ კიდევ შესაძლებელია. ამის რესურსი და დრო ჯერ კიდევ მცირე, მაგრამ არსებობს. ბატონო არმას, ჩვენ ხედავთ, რომ მოსახლეობა მანდატს თავისი პროტესტით, უწყვეტი სამთვიანი პროტესტით, რომელიც პრინციპში მანამდეც აქტიური იყო ამ ავტორიტარული რუსული კანონის მიღების დროსაც, ასობით ათასი ადამიანი გამოდიოდა და არჩევნების გაყალბების შემდეგაც ეს პროცესი გაგრძელდა, ხალხი მზად არის მანდატის გადაცემისთვის და ხალხი ითხოვს აი ამ პოლიტიკურ პროცესს. მეორე მხრივ, დღევანდელ ოპოზიციურ ველზე პრაქტიკულად უნდობლობა არის ხალხის აი ამ მთელი ოპოზიციური სპექტრის მიმართ. ჩვენ ამას ვხედავ და თავად ეს ოპოზიციური ძალებიც ამას ხედავენ. არის საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომლის მიმართ გარკვეული ნდობა და მანდატი არსებობს და რომელიც თავად საუბრობს იმაზე, რომ პოლიტიკური ახალი სივრცეების ან პარტიების ან გარკვეული ინიციატივების ჩამოყალიბება საჭირო. და ამავდროულად ხალხი პროტესტი, რომელშიც გავდივართ და მსჯელობთ იქ მდგომ ახალგაზრდებთან, ვინც იზიარებს იმას, რომ მანკიერ წრეზე ვტრიალებთ და ვინც ხედავს იმას, რომ სამწუხაროდ ჩვენ კარგავთ ყველაზე ძვირფას დროს და ახალგაზრდებისთვის ძალიან მტკივნეულია იმ მხრივ, რომ კარგავენ დროს, იმ დროს, რომელიც წინსვლისთვის უნდა იყოს გამოყენებული და ძალიან ბევრი ნამდვილად არჩევს, რომ დატოვოს ქვეყანა და გააგრძელოს საკუთარი დროის წინსვლისთვის გამოყენება და არა უკუსვლისთვის, სადაც დღეს ვიმყოფებით. ამ რეალობაში, აი ამ პროტესტს მათ შორის ახასიათებს ის, რომ ნდობის ცენტრი არ არსებობს. ხალხი არ ენდობა ვინმეს ან რაიმე პოლიტიკურ ცენტრს, თუნდაც იმ ოპოზიციას, ვისაც საბოლოოდ ხმა მისცეს ამ 5% გადალახული პარტიების ან კოალიციებს გულისხმობ, იმ კუთხით, რომ იქ არ იქნება ის, რაც იყო ადრე. ყოველთვის ხალხი იჯერებდა იმას, რომ აი ახლა ამას მივცემთ ხმას და არ გააკეთებს იმას, რაც გააკეთა წინა ხელისუფლებამ. ჩვენ ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილება იყო ყოველთვის კონტრაარჩევანი წინა ხელისუფლებასთან. დღესაც ასეთ რეალობაში ვართ. კონტრაარჩევანია დღევანდელ ხელისუფლებასთან, მაგრამ მაინც არსებობს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ ვინ იქნება ჯერ ერთი მომავალში ეს ხელისუფალი და რამდენად ის ხელისუფალი არ წავა იგივე მანკიერი გზით, რომლითაც მიდიოდნენ ყველა და ივანიშვილმა ყველას გადაასწრო. დიახ, ასეა ნამდვილად. ჩვენი უმთავრესი პრობლემა, შეცდომაც სწორედ ისაა, რომ ავად თუ კარგად სხვადასხვა დროს, სხვადასხვაგვარი არჩევნებით, ბოლოს დროს კი რაც ხდება, ამას არჩევნები ნამდვილად აღარ ქვია. ეს არის უბრალოდ რაღაც პროცედურები, რომლის მეშვეობითაც როგორც ესეთი ნოტარიალური აქტით არსებული მმართველი ძალა იხანგრძლივებს თავის ყოფნას. არაფერი საერთო ამას ცხადია არჩევნებთან აღარ აქვს, სამართლიანობასთან, დემოკრატიასთან და ნორმალურობასთან. აი ამ პირობებში წარმოიდგინეთ თქვენ როგორ შეიძლება ამ გამოუვალი ჩიხიდან გამოსვლა, აი კითხვა, აი შეკითხვა. დღეს როლი დღევანდელი ოპოზიციის, ვინც გადალახა 26 ოქტომბრის შედეგად ამ გაუსაძლის პირობებშიც კი ეს ბარიერი და მიიღო განსაზღვრული მანდატების რაოდენობა პარლამენტში ერთი მხრივ. მეორე მხრივ თქვენ ახსენეთ სალომე ზურაბიშვილი. მე მეჩვენება, რომ რაღაც ეტაპზე ეს პოლიტიკური მოცემულობები, ძალები ჯერ კიდევ ახერხებდნენ, რომ ეპასუხათ დროის მოთხოვნებისთვის. ეს იყო მცირე პერიოდი ძალიან არჩევნების შემდეგ. შემდეგ ჩემი დაკვირვებით დაიწყო სხვა პერიოდი, როდესაც ფაქტობრივად დაიწყო სვლა ინერციით. ძალიან ცუდი მდგომარეობაა ეს და ახლა მე ვაკვირდები, უნდა გითხრათ გულწრფელად, რომ
გარკვეული თვალსაზრისით ნორმალურობისკენ სავალ გზაზე დღევანდელ მოცემულობაში ამ კონფიგურაციით ეს პოლიტიკური ძალები სულაც აფერხებენ ამ სვლას. მე ასე ვხედავ ამას. და სწორედ ამიტომ ვამტკიცებ და მოუწოდებ ყველას, რომ ერთი მხრივ აუცილებლად, გადაუდებლად უნდა შეიქმნას ეს ახალი პოლიტიკური გაერთიანებები და სიტყვა ახალი, ეს თავისთავად არაჩვეულებრივი ქართული სიტყვა, გულწრფელად გეტყვით, რომ წლებია ცოტა მაშფოთებს კიდეც, მე თქვენთვის ეს ადრესს მithქვამს ბატონო გიორგი, იმიტომ რომ ახალი სულაც არ ნიშნავს თავისთავად კარგს და სწორს, არ ნიშნავს და არც ძველი თავისთავად არ ნიშნავს ცუდს. ახალი შეიძლება იყოს ცუდი და ძველი შეიძლება იყოს საუკეთესო. ანუ აქ საუბარია ახალზე და სწორზე. აი ასეთი ახალი გვინდა ჩვენ. და რა არის ეს სისწორე? როგორ შევქნათ ეს სისწორე ისაა და გამოსავალიც მხოლოდ ისაა დღეს, რომ ალტერნატივად ამ სიმახინჯის დღეს რომ გვაქვს, გამოჩნდნენ ვიმეორებ ის ადამიანები და მადლობა ღმერთს, რომ ასეთები ჩვენს ქვეყანაში არიან. ვიცნობთ პირადად, არიან სხვები, ვისაც არ ვიცნობთ, მაგრამ არიან ნამდვილად სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა თაობის, სხვადასხვა წარსულის გამოცდილების, პოლიტიკასთან სხვადასხვაგვარად, სხვადასხვა დროს რომ ასოცირდებოდნენ, ან სულ არ ასოცირდებოდნენ. ერთი სიტყვით, ადამიანები, რომლებიც არ გატყდებიან. ადამიანები, რომლებიც თქვენ წარმოიდგინეთ, საკუთარ სივრცეებშიც კი, იმ მცირე ჯგუფში, რომელიც გადაწყვეტს ხალხის სახელით ნორმალურობისთვის ბრძოლას, აი საკუთარ იმ მცირე ჯგუფშიც კი ერთმანეთის მიმართ ექნებათ საჭირო დოზით კრიტიკული დამოკიდებულება. აი ეს ხომ ჩვენ ვერასდროს ვერ მოვახერხეთ, ვერც ერთი ხელისუფლების პირობებში. და ამის მოწმე მე გახლავართ ამ ხელისუფლების 12 წლის წინანდელ პერიოდში რა ხდებოდა, როდესაც კრიტიკული აზრი ითვლებოდა მტრულ აზრად საუბედუროდ. და რა თქმა უნდა, ჩემი დრო იქ ძალიან მალე ამოიწურა. მე ახლა ვხედავ, არ ვიცი ეს უნდა გავთქვა თუ არა, მაგრამ ძალიან მომწონს. ეკრანის ქვეშ წერია რამდენი წუთი დარჩა. აი ბატონო გიორგი, ეს არის კრიტიკულად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი შეხსენება. იმათთვის, ვინც პოლიტიკაში არიან. რომ ხელისუფლებაში რომ მოდიხარ, შენ დაგჭა, აი როგორც ახლა ტრამპს დარჩა 3 წელი და 11 თვე დაახლოებით, არა? და შეგვიძლია სიზუსტესაც ვთქვა, ამდენი დღე და ამდენი საათი. კი ბატონო. და ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შენ ამ დროში, შენთვის მონიჭებული მანდატით, დაპირებებით, ან აკეთებ რამეს სახეიროს, სასიკეთოს ქვეყნისთვის. და მიდიხარ ღირსეულად მერე და მოდის სხვა აუცილებლად. ან ყველა შემთხვევაში მიდიხარ. და თუ მიქარავ, მანამდეც მიდიხარ, იმიტომ რომ არსებობს იმპიჩმენტის მექანიზმი და ასე შემდეგ, ნორმალურ ქვეყნებში ცხადია, მაგრამ არა ჩვენთან. აი ეს არის უბედურება. მაგრამ მეორე მხრივ საზოგადოებამაც უნდა იცოდეს, რომ დრო შეზღუდულია. აი ეს არის საქმე. ჩვენ თუ მოქალაქეები ვერ ვაცნობიერებთ, რომ ეს დრო არის ძალიან შეზღუდული, მაშინ მით უფრო იმას, ვისაც ან ავირჩევთ, ან ვაიარჩევნებით ავირჩენთ, ან სულაც აი ამ პროცედურებით საკუთარ თავს დაინიშნავენ, ისინი ვერასდროს ვერ შეზღუდავენ თავის თავს დროში და ქმედებებში. და იქნება ამიტომ ასეთი, მე მგონი შოთანიშნიანიძეს აქვს, ცისკენ მიმაფრენს ფასკუნჯი, ფასკუნჯს უფსკრულის აქვს კუჭი. აი ეს არის ეს უფსკრული, რომ ვერ ამოიყორება, აი ესეთი კუჭი აქვს, ასეთ გაუმაძღარ ძალაუფლებაში მოსულ დაჯგუფებას, რომელიც მოდის მხოლოდ იმიტომ, რომ შეჭამოს მთელი ქვეყანა. აბა სხვა რა არის მითხარით, თუ არა შეჭმა, რაც ჭირს დღეს ჩემს ჩვენს ბათუმს. გამოუსწორებელი ამბავია ბათუმში. აი ამ მათი აზრით ეგრეთ წოდებულ განვითარებაში და სინამდვილეში იმაში, რომ ქალაქი ყველა თვალსაზრისით არის ისეთი სივრცე დღეს ბატონო გიორგი, რომ აღარ იცხოვრება, იმიტომ რომ ტყვის შემცველობა ჰაერში, 1000 მზე აღარ არის ქალაქში. რის გამო?
ამ მახინჯი ქაოტურად აშენებული და ვიღაცის ჯიბის გასასქედებლად გაკეთებული პროექტების გამო იგივე თბილისში და სხვა სივრცეებში ხალხს ბაკურიანში აღარ უნდა წასვლა, იმიტომ რომ ბაკურიანში თოვლის ნაცვლად ტვერი დანაგავია და ყველგან იგივე და როდემდე ვიყოთ ამ წუმპეში, როდემდე ეს კითხვა უნდა დავსვათ და ვუპასუხოთ შესაბამისად, ან ამ კითხვას უკვე უპასუხა ივანიშვილმა და ეს მისი პასუხი აღმოჩნდება შესაძლოა საბოლოო პასუხად, როგორც უკვე გითხარით, საბოლოოში ვგულისხმობ მომდევნო ვინც ის 5, 10 და კიდევ რამდენ წელს. ამიტომაც და სწორედ ამიტომ ჩვენ გვმართებს, რომ მოქალაქეებს გულისხმობ, გვმართებს, ვინც ამას ვიაზრებთ, რომ დაუყოვნებლივ, გადაუდებლად შევქმნათ ეს ახალი პოლიტიკური სივრცეები. გაბედული, სამართლიანად მოაზროვნე და ეროვნულად მოაზროვნე ადამიანებისგან დაკომპლექტებული. რაც შეეხება დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრს, იმ თუნდაც ბარიერ გადალახულ პარტიებს და ყველა დანარჩენს, ბევრია ხო? ირგვლივ. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, მე ვიმაჩნია, რომ შესაძლებელია მნიშვნელოვანი შინაგანი შიგნით აი პარტიებში, თავად პარტიებში დიდი განახლებით, დიდი ტრანსფორმაციით, მე ვიტყოდი ასე, დიდი ფერიცვალებით, ვისაც ამის ცხადია სურვილი, აზრი და მტკიცე ნება გააჩნია, რომ ისინიც იყვნენ ჩართული ამ პროცესში. ყველას აქვს ამის შანსი. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ყველას დიდ უცნაურობას გეტყვით ახლა, რაც ბოლო დიდი ხანია აღარ მithქვამს. ქართულ ოცნებას როგორც პარტიას ამის შანსი აღარ აქვს. მაგრამ იქ მყოფთ, აი დღეს რომ ღილაკზე აჭერენ ხელს იმ ვაი უბედურ პარლამენტში და ანტიეროვნულ და უსამართლო კანონებს ქმნიან ყოველდღიურად. და ამ მთავრობის, ვაი მთავრობის წევრებსაც აქვთ შანსი რომ აი ახლა მაინც გამოფხიზლდნენ. და უფსკრულში არ გადაიჩეხონ და არ გადაჩეხონ ქვეყანა. მაგრამ ამის იმედად რომ მე არ ვარ და ვერ ვიქნები და მგონი ვერ თქვენ, ეს გასაგებია. ამიტომაც ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ. ჩვენ მოქალაქეებმა, თორემ ვინც უნდა იმოქმედოს, იმათი რაოდენობაც კატასტროფულად მცირდება. და ყველაფერი მცირდება. დროც, რესურსით, შესაძლებლობაც ყველგან აი ამ მარყუშს ისე უჭერს ივანიშვილი, რომ საბოლოო ჯამში აი ეს მოგუდვა, რაც არის მისი ამ საუკუნის ვიტყოდი ტრაგიკული პროექტის ალბათ ესეთი სიმბოლური სახელწოდებაც მოგუდვა საბოლოო ჯამში გამართლდება. მე ამის წარმოდგენაც არ მინდა, მაგრამ რომ არ გითხრათ რომ ვხედავ ამას, აი როგორც თქვენ ხედავთ ახლა, ვიქნები ალბათ არასწორი. ვხედავ და მით უფრო ვალდებული ვარ რომ ვილაპარაკო თუნდაც ამ ემოციით. სხვა გზა უბრალოდ არ გაგვაჩნია. მაშინ აი ის ათეულობით ადამიანი, ვინც დღეს უკანონო ტყვეა ამ რეჟიმის, იქნება მართლაც მსხვერპლი რეჟიმისა. და ეს ადამიანები იქ არიან სწორედ იმიტომ იმ უკანონო პატიმრობაში, რომ უნდათ ჩვენ გაგვამხნევონ, ვინ ჯერ კიდევ დავრჩით გარეთ, რომ ჩვენ გავბედოთ და გადავდგათ სწორი ნაბიჯები. და როცა მე გესაუბრებით თქვენ სხვადასხვა თაობაზე, სხვადასხვა გამოცდილების ადამიანზე, ორი ადამიანი წარმომიდგება პირველ რიგში, უნდა გითხრათ მე, ორი ტიპის ლიდერი, როგორც აი მათი სინერგია, როგორც აი მართლაც ხსნა საქართველოსთვის. და იცით ვინ არის ეს ორი? ეს არის მერაბ კოსტავა და ჟიული შარტავა. თქვენ წარმოიდგინეთ. მერაბ კოსტავა როგორც აი თავიდან ბოლომდე ეროვნული მოძრაობის ლიდერი, ავანგარდში მყოფი, ამისთვის თავგანწირული და ამაზე შეწირული და მეორე მხრივ ჟიული შარტავა, საბჭოთა წარსულის ფუნქციონერი ერთი მხრივ და მეორე მხრივ ადამიანი, ვინც ყველაზე სწორად გაიაზრა საბჭოთა წარსულის უბედურება, მაგრამ ყველაზე მეტად იმ თელს ჯგუფში თუ დაჯგუფებაში გაიაზრა რომ შეიძლება შენ საბჭოთა დროსაც მსახურობდე, მაგრამ უანგაროდ გიყვარდეს შენი ქვეყანა, შენი მიწა, შენი ხალხი. და ეს შესაძლებელია თურმე ყველა დროში, ყველა ვითარებაში და თან შეეწირო შენს ქვეყანას პირდაპირი გაგებით და გახდე ეროვნული გმირი. აი დღეს რაც ხდება ოცნების
მიერ აი ეს დანაშაულებრივი სისტემა ეს არის კოსტავას სოფხედველობის მოკლა ეს არის შარტავას გმირობაზე უარის თქმა და სხვა არაფერი ჩემთვის სწორედ ესა ეს უნდა დაუბრუნოთ საქართველოს ეს გზა ამ გზას უნდა დავაყენოთ საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყანა თუ გვინდა რომ როგორც ერი როგორც ამხელა ისტორიის მქონე ამხელა ტრადიციის მქონე და რეგიონში ჩვენს დიდებულ რეგიონში ამ მანდატის მქონე ქვეყანა შენარჩუნდეს გადარჩეს და კვლავაც იყოს ავანგარდში სწორი სამართლიანი განვითარებისა ბატონო არმას თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ ის საფრთხეები რომელიც ჩვენ წინაშე არის რადგანაც თუ ჩვენ გადავხედავთ გეოპოლიტიკურად მიმდინარე მოვლენებს დავინახავთ რომ დიქტატურების გაძლიერების პროცესი მიმდინარეობს და დიქტატურები 10 წლეულები და მეტიც ზოგი საუკუნეების განმავლობაში რჩება ამ ავტორიტარულ სისტემაში ჩვენ რასაც ვხედავთ ბევრ ჩვენ სამეზობლოში ბევრი ქვეყანა არის სადაც 10 წლეულობით მართავენ ხოლმე სხვადასხვა პირებით როცა ამყარებენ ავტორიტარულ მმართველობას მე შვილებს გადასცემენ ან ვინმე სხვას ამ ქვეყანას შესაბამისად არსებობს საფრთხე იმისა რომ დღეს ავტორიტარიზმი დიქტატურა ტოტალიტარიზმი თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა გამოიყენეთ თან ციფრული ტიპის ტოტალიტარიზმი ჩვენ ხედავთ ციფრულ კამერებს ყველგან ადამიანების დევნას და მიყურადებას ყველანაირად ამის მეშვეობით შესაძლოა ციფრული ტოტალიტარული ასე ვთქვათ საკონცენტრაციო ბანაკის მოწყობა რომელშიც ივანიშვილი არა მხოლოდ თავისი ცხოვრების განმავლობაში, არამედ შესაძლოა შვილებს დაუტოვოს მაგალითად საქართველოს მემკვიდრეობად. და საქართველოში მან ხედავს შპს საქართველოს, სადაც ჰესები, ბუნება, ჩვენი ქალაქები, მიწაწყალი, ტყე, ყველაფერი ეკუთვნის მას. ეს არნახული საშიშროება არის, არა მხოლოდ მერაბ კოსტავას ვიად გამსახურდიეს და იმ იდეების საერთოდ რითაც დაიბადა დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფო ამ პერიოდში, არამედ ზოგადად ქართული სახელმწიფოს, რომელსაც 1000 წლეულები გააჩნია. ანუ პრაქტიკულად გასხვისების პროექტი აქვს ივანიშვილს და მითვისების სამშობლოსი, სადაც 3.7 მილიონი ადამიანი ალბათ უნდა ივანიშვილის მონებად ვიქცეთ, რადგანაც სწორედ ეს ხდება, ხო, ბევრ ქვეყანაში, სადაც დიქტატურა მყარდება. ეს რამდენად იაზრებს ჩვენი საზოგადოება რეალურად რა საფრთხის წინაშე ვდგავართ? ხო, დროც ცოტა დაგვრჩა, მე რა თქმა უნდა, გულწრფელად მადლობა მინდა გითხრათ ამ შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენ ამ თემებზე ასე გულახდილად და ვრცლად ვისაუბრეთ და ჯერ კიდევ ვსაუბრობთ, რამდენად იაზრებს საზოგადოება აი შეკითხვა. და აი პრობლემაც უნდა გითხრათ, იმიტომ რომ საზოგადოება ერთი მხრივ ხედავთ რომ იაზრებს, ხედავთ რომ წუხს და აპროტესტებს, მაგრამ მეორე მხრივ იმასაც ხედავთ რომ ეს როგორც ჩანს საკმარისი არ არის. არ არის საკმარისი და როცა ჩვენ ხედავთ მე ამაზე მიწევს საუბარი კვლავ და კვლავ მაგალითად იმ სტუდენტებს, იმ ახალგაზრდებს, რომლებიც აპროტესტებენ, უანგაროდ აპროტესტებენ. ეს არის უმნიშვნელოვანესი. უანგაროდ, ყოველგვარი პოლიტიკური შეფერილობის გარეშე და თუნდაც პოლიტიკური შეფერილობით, მაგრამ უანგაროდ. და მეორე მხრივ ხედავთ იმათ, ვისთვისაც სულ ერთია. აი სულ ერთია ეს გულგრილობის სცენი არის ყველაზე კატასტროფული რამ, რაც შეიძლება შეეყაროს ადამიანს და ასეთი ადამიანი მოქალაქედ ვერ ივარგებს ბატონო გიორგი. ამიტომაც ახლა ამ ვითარებაში, ამ დიდ ფილოსოფიურ თემაზე საუბრის დროც აღარ არის და არ არის ამის დრო პირდაპირი გაგებით და გადატანითი მნიშვნელობითაც. ამიტომაც ჩვენ ვართ ვალდებული რომ იმ რესურსით რაც გაგვაჩნია და ეს რესურსი პრინციპში მაინც გარკვეულწილად მწირია და დრო ხომ მცირეა. შევძლოთ რომ გამოვიყვანოთ საქართველოს ამ სიბნელიდან, ამ ჩიხიდან და დავასრულოთ არა მხოლოდ ივანიშვილის მმართველობა. მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ უნდა დავასრულოთ ბოლო 10 წლეულების ყველა ეს გადახრა, რაც საქართველოში გქონდა მმართველობის სახით და უბრალოდ დავადგეთ ნორმალურ სამართლებრივი განვითარების გზას. ეს შანსი ჯერ კიდევ გაგვაჩნია. ეს ფანჯარა შესაძლებლობის ჯერ კიდევ ოდნავ ღია, ოდნავ ის შეიძლება ძალიან მალე დაიხუროს.
მე იმედი მაქვს, რომ ამას არ დაუშვებთ. ჩვენი მონდომებით, მაგრამ ძალიან კონკრეტული ძალის ხმევით. ძალის ხმევით, არა მხოლოდ საუბრით, არამედ ძალის ხმევით. მე ჩემდა თავად ვიცი, რომ ათეულობით, ასეულობით სხვა ადამიანთან ერთად მზად ვარ, რომ ვიყო ერთი მონაწილე ამ პროცესისა. უანგაროდ და ბოლომდე დავიხარჯო ამ საქმეში სხვებთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენ. ბატონო მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო დისკუსიისთვის. კიდევ ერთხელ ეს ჩვენი დისკუსია ცხადყოფს იმას, რომ საზოგადოებას უნდა ვესაუბროთ იმ პრობლემებზე და იმ გამოწვევებზე, რაც გაგვაჩნია, რომ კიდევ უფრო მეტ ადამიანს დავანახოთ რეალობა და რეალური საფრთხეები, რომელიც ჩვენ წინაშე არის. ამიტომ მადლობა თქვენი დროისთვის. დიდი მადლობა.